უნდა იყოს ფიარულები არ ვიცი. და ასე მოგესალმები. იმათ ჩემო თირფასებო. ჩემო შვილებო. დღეს ჩვენ დავაჯილდოებთ იმ ადამიანებს, ვისაც უნდა გადავწეთ ესტაფეტა ამ ქალაქისა და ჩვენი საქართველოს მართვისა. რუსთაველი ყველაზე მაგარი ბავშვები, გაუმარჯო! ამ ფიარულების ხვიდება შემოიმოს და ჩვენამდე და რა თქმა უნდა. ჩვენს ქალაქში პირველად ტარდება, ძალიან პოზიტიურია, ძალიან ფერადი და ჩემო გორჩენოთი და ძალიან კარგად ვერთობი. მე მეხუთე საჯარო სკოლა დაამთავრე და რა ვიცი, ძალიან კარგი იქნება, ესეთი სტიმული ყოველას გამქონდეს თავისი ქალაქისგან, რადგან ძალიან სასიამოვნოა, უფრო მეტის გაკეთება გინდა შენი ქვეყნისთვის და რა ვიცი, ძალიან დადებითი მომენტი მივიღე ამისგან. სწორედ ამაში ჩანს, რომ არის პროგრესი. და უბრალოდ უნდა დავინახოთ, ეს ყო ელემენტარული რაოდენობა. მე ჯერა ერთირან, რომ არის რაც შეიძლება მეტი ახალგაზრდა ისრაფის რუსთავში სწავლისკენ. ყველაზე საუკეთესოები არიან. ძალიან მიხარია, რომ დღეს კინაღამ დავიღალეთ მათ დაჯილდოებას. მომოვაწეს ორი ამდენი ქვეყნები. იმიტომ რომ პროგრესი შეუქცევადია, სიკეთე შეუქცევადია, ისლა შეუქცევადია. ვერაფერი ვერ შეაჩერებს ამ ჩვენ ბავშვებს. და ისინი დარწმუნებული იყავით ერთად, რომ ესტაფეტა უკვე მიიღეს. აი ამ ჩვენმა პირველ კლასელებმა, ჩვენმა ბავშვებმა მიიღეს სიკეთის ესტაფეტა. და იმას არავის აღარ გადააბარებს.